დემნა გვასალია, არ ვიცი, მაგრამ ჩემი ინსპირაციის წყარო შენამდვილად გახდა. ამიტომ გადავწყვიტე მეც ჩამეწერა ასეთი პატარა ვლოგი თუ როგორია ერთი ჩვეულებრივი სამუშაო დღემეცნიერის ცხოვრებაში. დიდი ხანია არაფერი ჩამიწერია, ამიტომ არ გეცოდინებათ, რომ ამსტერდამიდან უტრეხტში გადმოვედი რამდენიმე თვის წინ და ჯერ კიდევ ვეგუები. სახლიდან არ ვმუშაობ ხოლმე ხშირად, რადგან არ მაქვს საოფისე სივრცე მოწყობილი, მაგრამ დღეს არ მქონდა შეხვედრები და კონცენტრირება მჭირდებოდა ამასთან ერთად. პირველ რიგში ვცდილობ ხოლმე, რომ თბილი წყალი დავლიო დილით, სანამ ყავა გამზადდება, ეს ბოლო პერიოდია დავიწყე დედაჩემის ინსპირაციით და დიდი რეკომენდაციები ჩემგან. ვიწყებთ იმეილების შემოწმებას და სიის შედგენას იმ საქმეებისა, რაც დღეს აუცილებლადაა მოსასწრები. საუზმე შეადგენს ბერძნულ იოგურტს მოცვით, ჟოლოთი და თხილეულით. ლანჩისთვის წინა დღის შემორჩენილი სალათი. დაახლოებით 3 საათამდე ვმუშაობდი ჩემს ერთ-ერთ პროექტზე, რომელიც შეეხება პრიონულ დაავადებებს და ქვეჯგუფების გარჩევას ცილოვანი პროფილით, ხელოვნური ინტელექტის საშუალებით. უდიდესი ნაწილი მოვანდომე კოდის გაწმენდას GitHub-ზე ასატვირთად და ამასობაში მივხვდი, რომ მთელი მზიანი დღე ჩამიქროლებდა ქორივით, თუ არ გავიდოდი გარეთ. ხოდა ესე 3 საათისკენ გავეშურე სარბენად. 10 კილომეტრი ვირბინე და დაუბრუნდი დამშეული. მოვწესრიგდი და გავაგრძელე მუშაობა დაახლოებით 7-8 საათამდე. აქ უკვე ბოლოს სახეზე მეტყობა, რომ იძულებული ვიყავი დამეხურა ლეპტოპი და დამეწყო ვახშმის მომზადება. ასევე დაკომპლექტება მომავალი დღეების ლანჩისთვის. ესე 10 საათისთვის მოვიდა ჩემი საყვარელი რუტინის დრო, რაც არის წიგნის კითხვა. Tom Lakes ვკითხულობ და ვერაფრით გავედი ბოლოში, ესეთი მოსაწყენი წიგნი დიდი ხანი არ წამიკითხავს და ძილამდე არის იდეალური გამოსავალი. სულ ეს იყო დღეს, ჩემი პირველი მინი ვლოგია ეს და თუ მოგეწონებათ, შევეცდები კიდევ ჩავწერო ხოლმე.